Business interesis garda, metebze businessmenebs saerto politikuri interesi caertianebt. Shav zghvashi tevsjeris litsenziis mkone metebzebis umravlesoba mmartveli partiis chemomtsiruelia. Amtu sva mizezebit es tevsmjeri kompaniebi sakhmtsipo programebis rcheulebs choris mokhtnen da milionobit laris dakhmarebas igeben. Mati dokumentatsia da finansebi gazetma batumelebma igulia. Ეს პროექტ აწარმოეს საქართველოს მიერ დაფინანსებული მეთევზე კომპანიებია. აღმოჩნდა, რომ ყველაზე მეტი დაფინანსების მიმღებდა უკან ქართული ოცნების მხარდამჭერი ბიზნესმენებიდან. Მაგალითად, კომპანია Iceberg 2 ცოტა ხნის წინ სახელმწიფომ 2.391.000 ლარი გამოუყო. Ამ კომპანიის დამფუძნებელი ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარი დეპუტატი ირაკლი ხახუბია. Კომპანიის თანამფლობელები არიან კახაბერ ლატარია, რომელმაც სხვადასხვა არჩევნების წინ მმართველ პარტიას ჯამში 170.000 ლარი შესწირა. Da Tengiz Sarishvili, რომელმაც ქართული ოცნება 60.000 დააფინანსა. 17.000 აქვს შეწირული მმართველი პარტიისთვის კომპანიის დირექტორს ირაკლი ვეგუას. Ფინანსურად ისედაც ძლიერი კომპანია არის, რამდენად ჭირდება, როდესაც სხვა ეხმარება ეს კომპანია. ჭირდება, სხვა ეხმარება როგორ? ქართული ოცნების შემოწირველია. ეს ფიზიკური პირების შემოწირულობა და არა, ესე იგი შეფესიანის ბიოგის. Ხო? Da, rășii unde voi ichmaro testanxebi mașini strâng mitxrat. Din dinareops, gemis, mșene bloba, turkeci ari șecueta, din dinareops, mșene bloba, da, tranșeba, turkebulob, de am tankeps. Სახელმწიფოს კიდევ ერთი რჩეულია გეოფის კომპანი, რომელსაც აწარმოეს საქართველოში ასევე 2.391.000 ლარს აძლევს. Documentebidan irkveba, rom is otsnebis foteli majoritaris kompaniis shvilobilia da misi direktorits mmartveli partiis shemomtsirveli Irakli Veguaa. Tkveni, vtkvat, mkavshirebi mmartvel partiastan, khom ar ganapiroba amanis, rom ert-erti beneficiari gakhdit proektis? Ara, aravit aria chvena, vitkhovet da obsenes zaan arabish. Anu სახელმწიფოს დახმარების გარეშე ამას ვერ იზამდით? Რა არის ესე ვითანხებია გამიგეს ხო არა პატარა თანხა. Პროექტმა აწარმოეს საქართველოში მეთევზე კომპანიების დახმარება წელიწად ნახევრის წინ დაიწყო. Ამ მიმართულებით გაცემული 11 მილიონიდან თითქმის 8 მილიონი ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული ბიზნესმენებისთვის გამოიყო. ყველაზე მეტ 3 მილიონ ლარს ჯორჯიან მარინ გრუპი მიიღებს. მისი დირექტორი ფოჩი კარგად ცნობილი ბიზნესმენი დავით ციცილაშვილია. მის მფლობელობაში ან თანამფლობელობაში არსებული კომპანიების სია საკმაოდ ვრცელია. Tumca სახელმწიფომ ჩათვალა, რომ მის ბიზნეს ხელშეწყობა სჭირდებოდა და მისთვის 3 მილიონი გამოყო. დავით ციცილაშვილის მმართველი პარტიის შემომწირველებს შორის იძებნება. Ბოლო ორი საპარლამენტო არჩევნების წინ მან პარტიას 120.000 ლარი შესწირა. ბიზნესმენმა ციცილაშვილმა ფორმულასთან საუბარი არისურვა. Ფაქტიურად გამოდის, რომ ყველა კომპანია, რომელიც თევზჭერის ბიზნესში არის ჩართული, ყველა კომპანია არის დაახლოებული ქართულ ოცნებასთან, ან დაახლოებულები არიან, ან თვითონ ქართული ოცნების წევრები არიან და ფულს იღებენ პირდაპირ საქართველოს ბიუჯეტიდან, აწარმოებენ საქართველოს გავლით. Და შემდეგ უკვე ამ ფულით აკმაყოფილებენ სალიცენზიო პირობებს. Აღნიშნულ ბიზნესს ვერ იწყებს ჩვეულებრივი ადამიანი, იმიტომ რომ ჩვეულებრივი საქართველოს მოქალაქე, მაგალითად ფოთში ან ბათუმში მაცხოვრებელი. Სპეციალისტებს კითხვებს, მხოლოდ თევზჭერის ბიზნესში გაცემული სუბსიდიები არ უჩენთ. Მათი ნაწილი წლებია სახელმწიფო პროგრამას აწარმოეს საქართველოში, ღია დაკრიტიკებს, რადგან ბუნდოვანია, რა მიზნობრიობით გასცემს მთავრობა დაფინანსებას ამ პროექტის ფარგლებში. Იკვეთება მათ შორის ლობისტური, ესე ვთქვათ, ჯგუფები, იკვეთება განსაზღვრული, ესე ვთქვათ, ინტერესები, მათ შორის ბიზნესის, ესე ვთქვათ, ინტერესები, კონკრეტული, ესე ვთქვათ, წარმომადგენლებისა და შესაძლოა იგივე სახის იყოს ყველა სხვა ტიპის ბიზნესში. Ერთ დაუშვათ პირობითად ხელოსანს ვაფინანსებთ და მეორეს არა, და ერთ სასტუმროს ვაძლევთ დამატებით, ვთქვათ, რესურსს და მეორეს არა, პრაქტიკულად ჩვენ ამით ზირავთ შესაბამისად უკვე კონკურენტებს და რაც ყველაზე მთავარია, იდეა რაში მდგომარეობდა აწარმოო საქართველოში. მდგომარეობდა იმაში, რომ მას ახალი წარმოებისთვის უნდა შეეწყო ხელი. Მმართველი პარტიის წევრებთან ან მხარდამჭერებთან დაკავშირებული კომპანიები, რომ პროექტ აწარმოეს საქართველოს რჩეულებს შორის ხშირად ხვდებიან, ამაზე ცოტა ხნის წინ ვრცელი კვლევა გამოაქვეყნა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსაც. ორგანიზაციამ კონკრეტულ მაგალითებზე მიუთითა და ანტიკორუფციული სამსახურისგან მოკვლევის დაწყება მოითხოვა.